საღამომში დაბისად თქვენ ფოკუს უყურებთ დღის მთავარ ამბებს ტაბულას გუნდთან ერთად ირაკლი კეკნაველიძე და სალომე უგულავა წარმოგიდგენთ. კახა ბენდუქიძე 58 წლის ასაკში ლონდონში გარდაიცვალა. მან გულის ოპერაცია რამდენიმე დღის წინ ციურიხში გაიკეთა. გარდაცვალების სავარაუდო მიზეზი სწორედ გულის უკმარისობა გახდა. კახა ბენდუქიძის ცხედარს ექსპერტიზას ლონდონში ჩაუტარებენ. ტაბულას გუნდის სახელით სამძიმარს უცხადებთ კახა ბენდუქიძის ოჯახის წევრებს, მეგობრებს, თანამშრომლებსა და სტუდენტებს. ის ტაბულას ერთ-ერთი დამფუძნებელი წლების განმავლობაში ერთგული მხარდამჭერი და მრჩეველი იყო. ყველა ჩვენგანისთვის მისი გარდაცვალება არის ძალიან დიდი დანაკლისი. ფოკუსის სიუჟეტში თვალი გადავალოთ კახა ბენდუქიძის მოღვაწეობას საქართველოში. კახა ბენდუქიძე თბილისში დაიბადა. პროფესიით ბიოლოგი ბენდუქიძის სახელი 90-იან წლებში რუსეთში გახდა ცნობილი. 1996 წელს მან პოსტსაბჭოთა სივრცეში ყველაზე დიდი ინდუსტრიული კომპანია გაერთიანებული მანქანათმშენებელი ქარხნები ჩამოაყალიბა. ვარდების რევოლუციის შემდეგ 2004 წელს საქართველოს მაშინდელმა პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა და პრემიერმა ზურაბ ჟვანიამ ის საქართველოში მოიწვიეს და ეკონომიკის მინისტრად დანიშნეს. 4 წლისა და 8 თვის მანძილზე ის სათავეში შეედგა იმ ეკონომიკურ რეფორმებს, რომლებიც სხვა სფეროებში მომხდარ გარდაქმნებთან ერთად საქართველოს ერთგვარ სავიზიტო ბარათად იქცა. მისი უშუალო ავტორობით გატარდა ეკონომიკის დერეგულირების, ჯანმრთელობის დაცვის, საფინანსო სექტორის, ბუნებრივი რესურსების სარგებლობის, სანებართო სალიცენზიო სისტემის, ენერგეტიკისა და საჯარო სამსახურის, შრომის ბაზრისა და საგადასახადო სისტემის ლიბერალიზაციის რეფორმები. განსხვავებული ოლიგარქი, ასე უწოდა ბენდუქიძეს გამოცემა ეკონომისტმა 2004 წელს. მრავალმა საერთაშორისო ორგანიზაციამ აღნიშნა, რომ ბენდუქიძის მიერ გატარებული რეფორმები პოსტსაბჭოთა სივრცეში ყველაზე წარმატებული აღმოჩნდა. ბევრი თანხმდება, რომ დროის ასე მცირე მონაკვეთში ერთდროულად ამდენი გარდაქმნა არც ერთ სხვა ქვეყანაში არ მომხდარა. სწორედ ამიტომ მსოფლიო ბანკმა საქართველოს მსოფლიოს ნომერ პირველ რეფორმატორად დაასახელა. 2007 წელს კახა ბენდუქიძემ ცოდნის ფონდი დააფუძნა. ბოლო წლების განმავლობაში მან ათეულობით მილიონი ლარის ინვესტიცია ჩადო თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტის განვითარებაში. ბენდუქიძის ხელმძღვანელობით აგრარული უნივერსიტეტის ბაზაზე ათობით კვლევითი ორგანიზაცია დაფუძნდა, სადაც სტუდენტებს სამეცნიერო კვლევის საშუალება ჰქონდათ. ხელისუფლებაში ქართული ოცნების მოსვლიდან 6 თვეში განათლების სამინისტროს ავტორიზაციის საბჭომ აგრარულ უნივერსიტეტს ავტორიზაცია გააუქმა. ამ დროს განათლების მინისტრი გიორგი მარგველაშვილი იყო. სტუდენტებისა და სამოქალაქო საზოგადოების რამდენიმე დღიანი პროტესტის შემდეგ უნივერსიტეტს მუშაობის გაგრძელების საშუალება მისცეს. მალევე პროკურატურამ აგრარული უნივერსიტეტის ცოდნის ფონდისთვის მიყიდვის საქმის ძიება დაიწყო. ბენდუქიძეს 8 საათის განმავლობაში კითხავდნენ. მიუხედავად მისი დიდი სურვილისა, რომ ბოლომდე აგრარულ უნივერსიტეტში ემუშავა, ბოლო თვეებში ბენდუქიძეს საქართველოს დატოვება მოუწია.